Մոգեսալմեպիտ, մեր արխաթերինը կավիս որկիդեպ տաներթատ դա էսեց մորիգի վիդեով, որկիդեպի շեսախև յութուպս է։ Համդեն սիխալուս գանիչ էվեն խոմ է չվեն, չվեն իսաղվարելիմ ծենարեպի։ Հոդիսաց խավի Հոդեսաց պակտի ուղատ գանցի ռուլի, դասաղուպատ գանցի ռուլի մցենարը, սիչոցրիս նիշանցվալ սաչոնևս գայիսրդեպա, գալամազ դեպա դա մոմավալշի կապավ դեպա։ Վիսաց ես գամողուցտի է, նամ դուլա դամի թանխմեպա, Դետամիցի զուրգզեղ ավելացոց խալարսեղա սուղար սիցոցխլ է, իկնեմ այս մցենարը, ծխովելի, պրինուելի թու ադամիանի, մագրամ որքիդի է, գանսակ ուտրեպիտ սիցոցխլի սմոգարուլի է, իմ տեկստի սարիկոս մեվար էրդի ծիտա, պոտլեպի ամոյի գես դա թավսմաց ոնեբ է, անամ է դերթի բեծով պատարա, ոգորավտուկա դավղուկպաս խերիդան գամոգ լեջինլի որքիտիա։ Այ ես սուլցիտա, խավեց տեպի պոկուսի կավասցորը, այ ես սուլցիտա դա ծիցքնա որքիտիա որքիդիայիս պես վիդան գամոյի զարդոս շվիլի կոտա ասե գադարջես մցենար է, մագրամ ես խոլա պերաղացները թիտքոս ռոգորավտքա դայ միտեպիս ռուբրիկի դան մեջունև ոտախոլմ է, սանամ մետիտոն արձ ավացղդ ամ պատարաջ ուրջ էլշի, ովելի շեմտխովիսատույս, դա ռոդեսաց ովելի շեմտխովիսատույս, դավից գովիդեով է բիճացերա, նամ դույլա դարմ կոնդա իմիսի իմ է դիրոր աղաց գարգով ու շետեք սմիյովեպտի։ Ես նաշուլ է բյորքի դեիս կոյդը նացիլիա, շեմ դեկ պրակ մեջիտ կոյ նախալտ, Սայիդան ռոգորդը ռատով մոխտա ես որքի դեյա չեմ թան։ Ասերոմ, գարգո ուրի դրո գավա, ալբատ վիտրե ես վիտեո գավա յութուպսե դիդի դրո դաշջիր դեպա, մագրամ մե վիդեոս մանամ դե չավ ծրդաց արմուգետ գենտ, ուբրալոտ մինդա իծոտ է թրոմ, ես է թիրամ է նամ դույլատ չեսաց լեպելի է, դա ար գադաղարոտ դկեն յորքի դեիս եսերոտ կատ պեսոբի Արիս ալբատ հորից լիս, իղո ավիլա էրտխել, ամոյի գոգորի, մագրամ մեր է մողտա իսերոմ, այդղոպա մի իղո մեկանիկորի դազիան է բեպի, կատեխիլի ակս ամոդեն մի պոտոլի, ասև է մոմտղդարա թուր մես աղավիլ է գերո, դա ասետ պրագմենտի արջամից էրի է, իմի տոմրոմ բերուջ էր մակուս մզգավուսի թեմը չացերելի, ուբրոտ համովիղ է գավրեց խեր, ոգրծ է սիտարիքի է, դավամուշավ որքիդի է, գամդինարեց խալշիր ամդեն ջեր, մե որջերու պրոս ծորատ, մես ամետաց Այ ես ադգիլի ասետի որքիդի է, մեծ տեպի ախուտան գաչույնոտ, ավդեքի դա ես որքիդի է գադավ ջերի։ Իմի տոմրոմ ակս ասետի ձվելի նացիլի, մարդալի այս պեսովի ճամթելի է, այս պեսովի մագրամ, իդի
ai sahalma pesuebma upro gaikharon da kidev upro meti akhali pesu gamoigos sakmout magali gheru aks beuri potlebi me echvi maks rom ai potlebis mdgomareobidan gamomdinare dagrdzelebuli da gashavebulia da aseve pesuebis mdgomareobidan gamomdinare echvi maks eseti rom orkidia idga არც თუ ისე ნათელად გდას, უფრო სწორად ნელად გდას, რადგან ფოთლები აქვს, აი როგორც გითხარით, გაგრძელებული და გაწითლებული. Და არც თუ ისე ხშირად რწყავდნენ. Რამაც იდეაში რომ გითხრათ, ეს ორქიდეა გადაარჩინა, თორე ამ ხნის მანძილზე დაიღუპებოდა. ეხლა მე რას ვაპირებ? გავრეცხე. ბუნებრივია დავამუშავებ საფთია ქონახშირით, რომელიც დავყარე. ეს არის გადაჭრის ადგილი, რომელსაც დავამუშავებ და აქაც ესე დანაყული საფთი აქ ნახშირი. მიჩვენია ესე დავამუშავო, ესენი დავაყარო. ასევე. უნდა დამუშავდეს ნახშირითვე ან წალბადის ზეჟანგით დაზიანების ადგილი. ეგ არის მექანიკური დაზიანების ადგილები. სადაც დაზიანება ყველგან უნდა დამუშავდეს აუცილებლად, რომ არ მოხდეს გადატეხის ადგილებში ბაქტერიების და რაღაც მიკროორგანიზმების შეღწევა, რომ შემდეგ არ გართულდეს ორქიდეის მდგომარეობა. დაათვალიერეს, თუ თქვენ მსგავსი შემთხვევა ქონიათ, აუცილებლად დამუშავეთ დაზიანების ადგილი. ნახშირით ან საფთიაქო პერეკისით. მე რატომ გადავწყვიტე ნახშირი? იმიტომ რომ ეს საშუალება ბევრჯერ ვცადე და ყოველთვის მიმართლებს საქამაკაზე დანაყული და გაჭრილი. უხვად. მე უბრალოდ ამ ფოტოს და გადაჭრის ადგილსაც ბუნებრივია გავრეცხავ, ფესვებს აღარ გაურეცხავ. და რას ვაკეთებ? როგორც ყოველთვის ამ ორქიდეას დავდებ გასაშრობად, ფოთლებს კიდევ გავრეცხავ მესამედ გამდინარე წყალში და ორქიდეას დავდებ გასაშრობად. ეჭვი მაქვს, რომ ღირს ამ ორქიდეის გადატანა ახალ ქერქში სასურველია ქერქი იყოს მსხვილი ფრაქციის, საკმარისი რაოდენობა ფესვები აქვს იმისათვის, რომ გადარჩეს. რა შეეხება ფესვს? აი, ძალიან საინტერესო თემა. მაქვს ნანახი ვიდეო, სადაც რეკომენდაციას ეძლევიან, რომ ესეთ რაღაც არ გადავაგდოთ და შესაძლებელია შვილიკოს გამოყვანა. მე ხლა მართალი რომ გითხრათ, ჭკუაში დამიჭდა და მე ამას ვწდი. თუ აი აქედან რამე გამოვიდა და ეჭვი მაქვს, რომ ეს იქნება საკმაოდ გრძელვადიანი პროცესი, აუცილებლად გაჩვენებთ. ეს არის გადაჭრილი ორქიდეის ქვედა ნაწილი. როგორც ხედავთ, ეს ფესვები არის ჯამთელი, ხოლო ამ ნაწილს რაც შეეხება კუნძივით პატარას, ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ვერ ხედავ, არათუ კამერა ვერ აღიქვავს, მეც დიდად ვერ აღიქვავ აქ რა შეიძლება გამოვიდეს. მაგრამ მაინც რამოდენიმე ვიდეო ვნახე, სადაც სხვადასხვა არჩევები იყო, როგორ შეიძლება აი ასეთი მოჭრილი ფესვებისაგან გამოიზარდო შვილიკო. Ну მე ახლა გადავწყვიტე ეს ყველაფერი ჩამედო წყალში, აქ არის ძალიან ცოტა წყალი, ფესვები ოდნავ ეხება. ანუ ეს ნაწილი არ ეხება და ამ წყალში მაქვს გახსნილი ნახევარი აბი სააფთიაქო ნახშირი. დღეს არის 5 მაისი. თარიღს რატო ვიძახი? თუ მოხდა სასწაული ისე რომ აი ამ ყველაფერმა რაღაც შედეგი მომცა, მე პერიოდულად ჩავწერ ხოლმე რა თქმა უნდა ვიდეოს ფრაგმენტებს და ვიტყვი თარიღს, რა პერიოდის შემდეგ როგორი პროგრესი მაჩვენა. არ ვიცი მეგობრებო რა გამომივა აქედან, ჩემი რა მიდის, არსად არ მეჩქარება. მე თვითონაც მაინტერესებს რა გამოვა ამ ექსპერიმენტიდან და თუ რაღაცა საინტერესო გამოვიდა, რა თქმა უნდა ჩავწერ და გაჩვენებთ. მაინც შემეცოდა, რომ ეს ნაწილი გადამეგდო, ეს პირველი შემთხვევა, როცა მე ორქიდეას მოვაჭერი. ნახეთ თქვენ ეს ორქიდეა, ის ბუნებრივია დავაბრუნე ქერქში, უფრო სწორად ახალ ქერქში გადავიტანე, პერიოდულად იმ ორქიდეასაც ჩავწერ და გაჩვენებ, ხოლო რაც შეეხება ამ ქვედა ნაწილს, აი ესე, რა ვიცი, როგორ გითხრათ და ჯერჯერობით კარგად გრძნობს თავს.
Ехла, ესეთი პაწუკა, ჩემი ორქიდეა. Да, როგორც ხედავთ, ფესვები მაქვს ჩატებული სფაგნოში. Ай, ასეთი პატარა. ჩხილთან შედარებით არის ძალიან, ძალიან პატარა. А, რაღაც პერიოდი სანამ ფესვები მწვანე იყო ეს ფესვები და ჰქონდათ ველომენი, а, წყალზე მქონდა. ნახშირ გარეულ წყალზე, შემდეგ უკვე რომ შევამჩნია რომ ველომენმა დაიწყო გამოშრობა უკვე სფაგნომი ჩავამატე. სფაგნომი იმიტომ რომ ზაფხულია და ორქიდეას ჰქონდა სტენი. ძალიან დიდი დრო გავა. მანამდე სანამ ეს ორქიდეა დაემგონება ყვავილს, მცენარეს და გაიყვავილებს, არ ვიცი რამდენად ეს შესაძლებელია. მე უბრალოდ მინდოდა ამ ვიდეოს სახით მეჩვენებინა, რომ კი, ჩემო მეგობრებო, შეიძლება გადაჭრილი ორქიდეის ძირზე თუ მას ყელი აქვს, ცოცხალი ასე ვთქვა და შერჩენილი აქვს რამოდენიმე ფესვი, გამოიზარდო შვილიკო. აი ეს არის ძალიან, ძალიან პატარა შვილიკო. და თუ თქვენ გაინტერესებთ რა მოხდება მომავალში, ვიღაც აღჩენიათ, გამოიწეროთ ჩემი არხი, მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ არის წითლად სიტყვა, დააჭიროთ მას. და თუ ეს ორქიდეა გაიზარდა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სიძნელის გადალახვა მოგვიწევს და თუ გავიზარდეთ და გავლამაზდით, აუცილებლად გაჩვენებთ ამის შესახებ. თუ თქვენ გაქვთ გამოცდილება მსგავსი და დამეხმარებით ამ ორქიდეის მოვლაში, იმიტომ რომ თავის ფესვები ჯერ არ აქვს, არის დედა ორქიდეის ფესვები და ალბათ სჭირდება დახმარება, რომ თავის ფესვები გამოიღოს, თუმცა ძალიან ძნელია იმ ერთი ბეწვ მცენარეზე რა ზემოქმედება შეიძლება მოახდინო. Ну, в любом случае, мне сфагном შეესაბამება, იმ იმედით რომ გაიზრდება და დამახარებს.